Borjomidan Tbilisamde მგზავრობის საფასური კვლავ გაიზარდა, ამჯერად ერთი ლარით. დღეიდან მგზავრობის მსურველებს თბილისის მიმართულებით 6 ლარის ნაცვლად 7 ლარის გადახდა მოუწევთ. 8-ს კარგად გახდა. იმ დღეს ჩემი ძალი წავიდა 8 გადაახდევინეს და ეხლა მე არ დავდივარ და ეგ პრობლემა ეხლა მაინც მეხება, იმიტომ ჩემი ძალი ხშირად დადის და გათვალისწინებული ქონდა 6 ლარი, 8 უთხრეს, 8 არ ქონდა მე იქ ცოტა პრობლემები იქნება, ახლა არავინ არავათ ისეთი მდიდარი, რომ ბევრი გვედოს ჯიბეში ფული და აი ცუდია რომ გაიზარდა ფასი. ჩემთვის პირადად პრობლემა არ შეუქმნია ამას, მაგრამ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში რა თქმა უნდა დიდი პრობლემა ეს არის. თუმცა თუ გავითვალისწინებთ მსხოლების მდგომარეობასაც, გონი უნდა გავუკეთ. არ არის სასიამოვნო. ვიხაროდა რომ ცოტა გაიაქტა რაღაცა მაინც. ახლა შეიძლება არ არის ბევრი, ახლა ის რაღაც საწავის ხომ ძირიღებს. პრინციპში არ არის მძირი, მაგრამ გაჭირებულ ხალხს აისახება. თავი საკუთრება როგორც უნდა უმატებს და არის და ხალხს აქვს ფული. ძალიან ცუდი, იმიტომ რომ უმშევრობაა, ხალხი დასაქმებული არ არის და კიდე მგზავრობის გაძვირება ახლა ზედმეტი ის იქნება ხალხისთვის. მე მგონია რომ უნდა დაიკლოს ისე ვისე, იმიტომ რომ ახალციხიდან ღირს, მე ვიცი 6 ლარი და ახლა ახალციხამდე ხო არის კიდე საათნახევრი სავალი. ხო და რაღაცა დათმობაზე უნდა წავიდნენ ალბათ. იმით მე გამიგია რომ ელოდებიან ახალციხის მარშრუტებს ხალხი და მიყვებიან იმას, დარჯობია რომ აქ იყოს ისეთი ფასი რომ გაყვეს აქაურ ძღოლს. როგორც ბორჯომის ავტოსადგურში განაცხადეს, მგზავრობის საფასურის გაზრდა საწვავის გაძვირებამ გამოიწვია. მათი განცხადებით მძღოლებმა 6 ლარიანი ტარიფით თბილისის მიმართულებით მგზავრების გადაადგილებაზე უარი განაცხადეს. მძღოლები იძულებული გახდნენ რომ ვეღარ აუდიოდნენ საწვავის მარაგს, რომ წასულიყო და წამოსულიყო, არ ყოფილიყო, სამი კაცით მიდიოდნენ. ხო დაიწია ტარიფმა, მაინც დაბალი ფენა იყო ხალხის ცვლილების. სამი კაცი, 4 კაცი, 5 კაცი, მეტი მეტარ არ ღემოდო. წარმოიდგინე ახლა 70 ლარი და 80 ლარი მაინც უძდებოდა იმ მძღოლს თბილისში ჩასვლა და ჩამოსვლა. არ ყოფილიყო. მე იძულებული გავხდი ჩვენ ეს როგორ გადაცდა ვორს, გავხდეთ 8 ლარი, მაგრამ ამ 8 ლარზედაც უჟი აჟიოტაჟი გამოიწვია მან. ავდექით ახლა დღეიდან, დავაგე ისევ შევდავაზე 7 ლარი.